ერთი ორი გისმენთ რა დახმარება გასჭირვებათ? გამარჯობა. გამარჯობა. იცი რა მინდა გითხრა? სოფელ დიღუბში ცხოვრობ და პაპა ჩემი არის ცუდაც რა, გული აწუხებს და ეხლა ცუდაც არის. ეს კერძო სახლია, ხო? დიახ, კერძო სახლი. მისამართი გადავეცი, გთხოვთ დამატებით კითხვებზე მიპასუხოთ, ამ ნომერს დაგირეკოთ, რომ დაგჭირდა ეს. დიახ. თქვენი სახელი გვარი? ვახტანგ გილაური. კარგი, ციცხე ხომ არ აქვს? არაფერი არა. კოვიდ ინფიცირებულთან ხომ არ ქონია კონტაქტი? არა. სახელი გვარი ასაკი პაციენტის? ანუ 60 წლის არის და მასაც ვახტანგ გილაური ქვია. კარგი, სახლში მარტო ოპერაცია გაკეთებული, გულის ოპერაცია. სახლში მარტო ხართ? პაპასთან ერთად მარტო ხარ? დიახ, დიახ, მარტო ვარ, მარტო. კარგი, გაღება შეძლებს, ხო? დიახ, დიახ. კარგით, გადაცემულია და დაელოდეთ. კარგით.